შეხვედრას შეეხება, ამ შეხვედრაზე ესე იგი მე მათ განვუცხადე უკვე ირონიით, რომ კი, მაგრამ უნდა გადავცეთ უფასოდ თუ რაღაცას გადაგვიხდიანთ, ხო? რაზეც პასუხი მივიღეთ, რომ არაო, რაც დაგიჯდათო, იმ თანხას გადაგიხდიან. ანუ ეხლა თქვენ რო გაგიმარტოთ, აი თქვენ ბინა იყიდეთ. დიახ. მერე დაგიძახეთ შინაგან საქმეთა ministrმა და ეკონომიკის მინისტრმა და გეუბნებიან, რომ იცით რა, თქვენ თქვენი ბინა უნდა გადაუფორმოთ თქვენ მეზობელს. და თქვენ ეუბნებით გადაუფორმო ვაჩუქო თუ უნდა რაღაცას რაც დაგიჯდა, თქვათ 10 წლის წინ თუ როცა იყო ყიდვა, აი იმას გადაგიხდიან. აი მარტივ მაგალითზე მე დავსწი კითხვა, კი, მაგრამ თუ შეიძლება, რომ ჩვენ ამ კომპანიასთან მოლაპარაკებებში ვახსენოთ ის ბონუსი, რაც ჩვენ გვეკუთვნის ამ საწარმოს ფეხზე დაყენებისათვის. იმიტომ რომ ჩვენ როცა საწარმოში მივიდით, საწარმო უშვებდა 3000 ტონას, ჩვენ გავზადეთ სამჯერ, რაზეც ოქრუაშვილი მომიტრიალდა როგორც შინაგან საქმეთა მინისტრი და განმიცხადა, რომ ბონუსებისთვის მობრძანდებითო ჩვენთან შინაგან საქმეთა სამინისტროში. მე ვუთხარი, გასაგებია მეთქი, გასაგებია ბონუსებთან დაკავშირებით ყველაფერი, დიდი მადლობა, გასაგებია, ესე იგი ბონუსებს არ ვითხოვთ ხო.